რა კარგია ქართველებს ისევ შერჩათ ღიპები. რა კარგია ღიპები ივსებიან ხინკლებით, ჭიქა ჭიქას აკოცებს, თითებს ეძებს თითები. საყვარელო მითხარი, ისევ ერთად ვიქნებით. მღერის ძველი არღანი, სიმღერა ახალი, მე კი რა მემღერება, ნაძლევს დავდებ მაზიანს ამ არღანზე დახატულ ვარდებსა და ბულბულებს, ვიცი, გააძევებენ მალე ამ დარბაზიდან. როგორც ქუდში გოშია ან მშიერი შოშია, მათხოვარი ბიჭუნა ჩუმად მოიძურწება და კაცები ჯიბეში მოჩხრიკავენ ლარიანს, დუქნის ლამაზ მანებმა არ ჩათვალონ ძუნწებად. ხინკლის ოხშივარიდან დანახულო მამულო, ლოთი სიყვარულივით ჭიქაში ჩატეულო, როგორ გევხარ მათხოვარს, ამ პაწია მათხოვარს, ვითომ თავის უფალო ამაყო და ეულო, მაინც როგორ გიხდება ეს წყეული სიმღერა მომავალი შენია, შენია და ელოდე, ასე როგორ მივიდეთ, ასე დაჩოქილები, ასე ხელგაწვდილები ხვალ საქართველომდე. მღერის ძველი არღანი, სიმღერა ახალი, მე კი რა მემღერება, ნაძლევს დავდებ მაზიანს ამ არღანზე დახატულ ვარდებსა და ბულბულებს, ვიცი, გააძევებენ მალე ამ დარბაზიდან.